მოგესალმებით ყველას, მე ვარ რატა, დღეს მე გადავიღებ Brawl Stars და მოგესალმებით ეს თუ ჯერ დალაიქეთ და კომენტარით გამოწერით ჩემი არხი და გააქტიურეთ ზარის ხელი, რაც ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ. მეგობრებო, პირველ რიგში მინდა გადაგიხადოთ ყველას უღრმესი მადლობა, იმიტომ რომ 400 გამომწერზე ავედით, როდესაც უღრმესი მადლობა 400-ზე კი არა, უკვე 409 გამომწერზე ავედით. კიდე ერთხელ უღრმესი მადლობა, ჩვენი შემდეგი გაჩერება არის 500 გამომწერი და რაც შეიძლება მალე ავიდეთ 500 გამომწერზე, იმიტომ რომ წელს უნდა ავიდეთ 1000 გამომწერზე. ეხა ბოდიში უნდა მოგვიხადო მეგობრებო, იმიტომ რომ YouTube-ზე ერთი კვირა ვიდეო არ დამიდია. იმიტომ რომ დამიწყო სწავლა. როგორ ერთი კვირა გვქონდა არ დადეგები, გვქონდა სკოლებს, მე მგონი ყველა სკოლას ერთი კვირა არ დადეგები ჰქონდათ და ვერ იდებოდა ვიდეო, ვერ იდებოდა ვიდეოები. მხოლოდ შაბათ-კვირას მიხერხდება ვიდეოების დადება და იმედი მაქვს გამიგებთ და გავაგრძელებთ ისევ მე ვნახვებს და ლაიქებს და კომენტარებს და მართლაც გამოიწერთ ისევ და ეგ არის რა, მეტი არაფერი არ უნდა მეთქვა. კიდე მეგობრებო, როგორც ხედავთ, გავხსენი ფინიქსი, ვეღარ მოვითმინე. არ ვიცი რატომ მინდოდა ესე ძალიან ამ ბრავლერით თამაში. მაგრამ მომინდა და გავხსენე ეს რაც მქონდა აგროვებული, ვერაფერი ვერ დავაგდე, საერთოდ ვერაფერი ვერ დავაგდე და ავიღე ფინიქსი. უკვე ყველა ბრავლერი ასევე 7-ზე მყავს, როგორც ხედავთ, იმიტომ რომ აკაუნტს ნელ-ნელა ვმაქსავთ. და მე ნელა გადავიყვანთ 11-ზე და ვუყიდით გაჯეტს, Star Power-ს, გიარებს და Hyper Charge-ები, რომელ ბრავლერსაც აქვთ. ნუ ეს ბრავლერი, მოდით თან დავიწყებთ, რატომაც არა. დავიწყებ, იმედია ვიდეოს ვიღებთ, კი ბატონო ვიღებთ. თქვენ მეგობრებო, ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და ზარას რაკის გააქტიურება არ დაგავიწყდეთ, რათა ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ. ნუ ეს ბრავლერი, რო ვთქვა, რომ ძალიან, ანუ სუსტი არ არის, რა 7 power-ზე მყავს, მაგრამ სუსტი არ არის. თავიდან სიმართლე რო გითხრათ, ვერ გავგე, აუ ინტერნეტი. ნერვებს მიშლის უბრალოდ ინტერნეტი. ვერ გავეგე ამის სუპერი რას აკეთებდა, მაგრამ ნელ-ნელა უკვე გავარკვი ამ ბრავლერის ყველა, ანუ დავუმუღამი ამ ბრავლერს და ამის სუპერი, ნუ ავხსენე რატომაც არა, როგორი არის. ანუ როდესაც სუპერთ დააგდებთ, ანუ ბრავლერს რო ესროლოთ, ტყუილად აზრი არ აქვს, მას დემეჯი არ გაუკეთდება და ანუ სიცოცხლე არ დააგდება რა. ხოლო როცა თქვენ თან ახლოს დაიგდებთ, ეს თქვენი ნასროლი ასწრაფდება და უფრო მალე წავა ბრავლერზე, ანუ უფრო მალე მივა ბრავლერთან, ვიდრე აქამდე მიდიოდა რა რამოდენიმე იმატებს, ხოლო როცა ის ისვრის, აი მაგალითად თქვენი მოწინააღმდეგე გესვრით და ამ სუპერთან გაირვის ეს ნასროლი, შენელდება მისი ნასროლები და თქვენი კი ასწრაფდება, როცა ამ სუპერზე გაირვის თქვენი ნასროლი, მოწინააღმდეგეს კი შენელდება. ნუ ეხა არ ვიცი, მაგალითად როგორც არის ლაილოური და დაინამაიქი და ტიკი და ბარლი და ეგეთები, ანუ კედლებიდან რო ისვრიან, ანუ ჰაერიდან რო ჩავარდება, რო ისვრიან ხოლმე, მაგათზე არ ვიცი მოქმედებს თუ არა ეს ყველაფერი, მაგრამ სხვებზე მოქმედებს რა და მაგაზე რატო არ უნდა იმოქმედოს, არ ვიცი მოქმედებს თუ არა. აი ახლა გაჩვენებთ ამ სუპერს რა შეუძლია და აი ხა ცოტა ბრავლერთანაც მივალ, აი აქ არიან ხო? ნახეთ დავაგდე სუპერი ვდგევარ და ანუ ჩვეულებრივი ნასროლი. ნახეთ რანაირად წავიდა და ეხლა სუპერში გაიარა და ძალიან სწრაფად წავიდა. ხოლო აი ხა ლარილო, ესა ლარილოური რაღა არის კაცო. რო ესროლა ნანის იმის ნასროლები შენელდებოდა და ანუ დრო მექნებოდა რომ გავქცეულიყავი. ყოჩაღ. ვაუ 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 ერთი ღა და ეგ არის დაადისლაიქეთ და თქვენ ვიდეო დაალაიქეთ რა. თამაში დავადისლაიქეთ, თქვენ ვიდეო დაალაიქეთ. მშვენიერია. აქ რავი ეს ვინმე აიღეთ თუ არა არ ვიცით, 200 კაცი დამოკლა და პინს გაძლევთ. მე ჯერ 22 კაცი მოვკალი. კი ბატონო, მშვენიერია. კაი, მოდი შემდეგი რა. ვითამაშოთ კიდევაც. ნუ რო ვთქვა რომ დიდად სუსტი ბრავლერი არის მეთქი. არ არის სუსტი ბრავლერი რა. 7 power-ზე 1400 damage-ს აკეთებს და გამაქსულზე რავი ალბათ ერთი 2000-მდე ავა იმედი მაქვს. ანუ შეიძლება საერთოდ მეტზეც ავიდეს. ორი ფენიქსია უკვე, ერთი მე და ერთი ყავს რაღაცა მანტრას თუ რავი რა ჯანდაბაც ქვია. 1440 აკეთებს 7 power-ზე. ნუ ამასაც რა თქმა უნდა მაღალ რანგზეც ავქაჩავ. ვერ გავარტყი, ცუდი არანაირი პრობლემა არ არის. კაი, ანგელო არის ქვემოთ, დერილი ურაშავს მას. ვერ გავარტყი? კაი, გადახტომა უნდა ამას როგორც ჩანს. და გადახტე, არა, ვერ გადახტება, გაანადგურებს პერლი, აუ ეხა ეს ტვინს წაიღებს. კაი, გადახტი. აჰა, მშვენიერი. მიდი ეგ სუპერი გამოიყენე. კი ბატონო, გამოიყენე და გამანადგურე, რატომაც არა. ნუ,. ძალიან ჩამკეტა და სხვა გზა აღარ იყო. ალბათ ჯობდა რომ დაბრა ჩავსულიყავი, მაგრამ რავი, მე ესე გადავწყვიტე, რატომაც არა. კაი, მოდი კიდე ვითამაშოთ, რატომაც არა. თავიანთად თასებს ხო არ ვიკლებთ. და რაც შეიძლება მალე უნდა ვიდი 50,000 თასზე. რატომღაც მაგისი მიღამიც მაქვს და საერთოდ ტროფი დახვურვაც მინდა. 70 თასზე იხურება, ბოლოს რო ვნახე, რავი, იმედი მაქვს არ შეცვალეს. ბოლოს რო ვნახე, ანუ რატომ ამბობ ესეც, რატო ვთქვი ესე, არ ვიცი რა. თუ შეცვლიდნენ ხო გავიგებდი. კაი, ეგ არ გვაინტერესებს. ბროკი არის და ქვემოთ არის ბო და ზემოთ არის აქეთ როზა. ანუ ამ მეპზე ვერ გავიგე, რა ვიცი, ეს რა ვერ დავამუღამე თუ რომელი ბროლერი არის საუკეთესო. ნუ ეხლა იქით რო გადავალ, ესეც ვიცი, მერე ისევ აქეთ ჩამოვა და ესე განადგურდება, არა ვერ გავანადგურეთ, ეხლა განადგურდება, არა ვერ მიწვდა. აი, შეიძლება საერთოდ თვითონ გაგვანადგუროს, მაგრამ მე უფრო საუკეთესო სკინი მაქვს ბოზე Underworld ბო. კი ბატონო, განადგურდა. მოდი აქ ჩავაგდოთ ჩვენი სუპერი, რატომაც არა. და აი, ნახეთ. რა სწრაფად წავიდა ჩემი ტყვიები რა, ჩემი სროლა. არა, არა, ეხლა ის რომ მოხვედროდა და შეიძლება მომკვდარიყო. კაი, ზემოთ ახლა, ოპა, ვიღაცამ გაანადგურა და სტუ დარჩა, რომელიც იმედი მაქვს მალევე განადგურდება. სად არის ეხლა ამისი მესამე მინა და აი ჩვენი მესამე მინაც მოდი ავიჰილოთ. აი, დამრაშა, დამრაშა. ძალიან ცუდად გადავიარე ამ მინაზე. კაი, ცოტა დავახივინოთ უკან. მშვენიერია და იქნია ჩვენ ეხლა ზემოთ ავიდეთ. ერთი გავარტყით მშვენიერი და სუპერს თუ ავისებ, ძალიან კარგი იქნება ესეც. ახლოში არ უნდა მოვუშვათ. და მე მგონი ჰაიპერჩარჯი აქვს თუ ეს. კი ბატონო, მე მგონი ჰაიპერჩარჯი აქვს. კაი, გამორაშე რა. რატო კემპერობ ესე? რა ვი, რა მუღამი გაქვს კემპერობის. მშვენიერია, სუპერი ავივსეთ და ეხლა ჯობია რომ დავიხილოთ და ეს სუპერი გამოვიყენოთ. კაი, ჯერ არ უნდა გამოვუშვათ. მშვენიერად ჩვენ გავარტყეთ, თვითონ ვერ გაგვარტყა. გადმოხდება ეხლა აქ. აქ გავარტყავთ ერთს. ჯობია ჩვენი სუპერი გამოვიყენოთ და ეხლა უკვე გავურაშოთ. აი როგორც ხედავთ, მისი ტყვიები შენელდა, ჩემი კი არ სწრაფდა, მაგრამ მე განავადგურდი. საითაც ეს ტყვიები წამოვიდა, მაინც და მაინც იქით წავედი. აბა რა, ყოჩაღ. მაგარი მოთამაშე ხარ. რამდენი ხანია რაც ვიდეოს ვიღებთ? 7 წუთია. კი ბატონო, მშვენიერია. ნუ, დიდახ ეხლა ამ არ ვიცი რა. რომელი არის საუკეთესო. ამ მეპზე. რავი, რაღაც გეგმები მაქვს რა. ძალიან დიდი გეგმები მაქვს მეგობრებო და იმედია ამ გეგმებს ყველაფერს გავაკეთებ და მშვენიერი იქნება. კაი, თან მინუს თასებში არ ვართ, მშვენიერია, 12 დღეში დამთავრდება ეს 12 დღეში ესეც. კაი მეგობრებო, მოდი აქ დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო მეგობრებო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და გააქტიურეთ სარიზღელაკრეთ ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ. მე კი შეგხვდებით მომდევნო ვიდეოში. დროებით.